საუბრები ჩემს ძირთასებელ, მე საუბრები რუსთავი ორის არაჩეულებრივ და საყვარელ მაყურებელს. რუსთავი ორი და რუსთავი ორის იუმორისტული გუნდი წარმოგიდგენთ ყველაზე სახალხო, ყველაზე თბილ, ყველაზე ფულიან, ყველაზე იღბლიან, ყველაზე სასაცილო და ყველაზე საყვარელ გადაცემას. გაცინე და მოიგე! მე კი მისი წამყვანი ზურანი ჯარაძე გახლავართ. ჩემო კარგებო და ჩემო საყვარლებო, ვისაც სურთ ჩვენ გადაცემაში მონაწილეობის მიღება, ძალიან გთხოვთ უმორჩილესად, ასე შეიძლება ითქვას, უყურეთ რუსთავი ორს, კერძოდ გადაცემას გააცინე და მოიგე. ჩვენ დამოაცხადებთ კასტინგებს, აუცილებლად უნდა მობრძანდეთ, გაიაროთ კასტინგი, ითამაშოთ, მოიგოთ და იყოთ ბედნიერები. სუ ეს არის, მეტი არაფერი. ჩემო საყვარლებო, ასე მარტოს როდემდე უნდა ვიყო ამ სტუდიაში? მაკლი ეს გადასარევი ჟური და ჩვენი საოცრად ნიჭიერი გამომსვლელები და ყველას ერთად ვერ გამოაცხადებ, მაგრამ რიგრიგობით გამოგაცხადებთ და გამობრძანდით. ჰეი! ჩაირი ჩაკო მარათელი აკა ხალხ! აკავარ შვილო! აკავარ შენი გულისა! როგორ ახა? აი ბარახიანი გიგამოდია. აი ბარახი. ჩვენი წასული სეზონი ახლა უკეთესი ველოდება. როგორ ახა ჩაკო? აი კათხარ. მოდი თვითონ იქამდე მისვლამდე ყველა კილოზე გეკეთხო როგორ ახა. ძალიან კარგად ვარ მე კაცო. ერთი ის უნდა ვიყო გლახატავა. აბდალა ვარ. მეორე. იმე ამა რომ ერთი ოზიციას. იმერული. ხა. დავსდები ახლა დავისვენე. მეოთხე. ცოტა დავიღალე ახლა. მეოთხე რა დაიკახული არ იძლებოდა? მეხუთე. მეექვსე? Good, good. This is fantastic. აი, ნახდი ქართული გიოკავი. Good, good. This is fantastic. ძალიან კარგი. ახლა კიდე მინდა მოვიწვიო. ჰეი! ჰა! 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 გამოდი, გაჭანა, გამოდი. ჰო! დადი, თუ გაჭანაზე დადი. დადი, ვიცი, დადი. ეგურა, სამართა? კარგად, რა დიალოგი გამართეთ აქ, რა ხდებოდა? რაღაცა აი ხუგედავ. ახლა არ მინდა ის სიტყვა რომ ვიხმარობ, არა. აი თქვაზე რო აღარა, კაცი რო კულტურულად როგორ შეიძლება რომ ითქვას ის რომ არ ცოტა ჩვენ გონია ისა. შენ ნორმალური გონია შენი თავი? ა ნორმალური გონია შენი თავი? ფიზოფრენია კი. მოხა, ძალიან სიმპათიური ხარ, არის. ჩემი თავი არ გონია, მაგრამ შენი თავი გონია. ჟიური ხარ. დიახ, ჟიური ვარ, მაგრამ რა კარგია რომ მითხარი, კობას უმეუბნება რომ ის დამაკომპლექსა რომ მახინჯი ხარო, შენზე ლამაზი ვარო. დავჯდები. დაჯერე. შეხედე ახლა რა ხლა ანტიკომპლიმენტი მითხრა. ანუ მე თუ მეუბნები შენზე ლამაზი ვარო, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ცუდია, პირიქით, შენ ლამაზი ხარ, მაგრამ მე შენზე უფრო ლამაზი ვარ მეტი. ხო, ეს არ გამორიცხავს იმას, რომ შენ არ ახარ. რატომ უნდა დაკომპლექსდე სამის გამო? სილამაზეზე გამახსენდა. ალი! ანუ როგორ დავიძახო? ეჰეჰე, თუ ჰო, ჰო. როგორ ძგინდა? როგორ ძგინდა? რაღაცნაირად, ცოტა მაინც მაინც მანდილოსანი ვარ და ცოტა სხვანაირად დავიძახებდი. როგორ ხართ? როგორ? ხევსურო, ქალაუ. თუშია თუ ხევსურო? მე? თიული. თიული, აი? თიული. თის ვარ მაინც. თისა. კი. იმიტომ ხარ ესეთი მაღალი და ესეთი ლამაზი. როგორ ხართ? თის ხალხი ეგეთები იყვნენ და არიან. კი, მართლა. ნადაშორის საფილიარენის აბა ბარში ესეთი მახინჯი იბადებია. სოფილორენი თიული იყო. სოფილორენი თიული, ამანი გაბა. ხო, იქიდან. მინდა გას ლალი, ლალი არის ფაქტურად იურის სოფილორენი. ჰოპკინსკი. ალაინ დელონ. რა кай ხალხი მუშაობ მე? გადასარევია, აი რეალ. რატო ამნაირ кай ხალხი წამყვანი ბენინდევიტო, რა გინდა ხა მე დიდი? მეტი რა უნდა გვინდოდეს? მე ვიტორიო ბესი. ეგებე ცეკვით ეს გასმები რა არის? ვიტორიო ბესი. ასე რომ გავაკეთე. გასმები გააკეთე. ეს გასმები რომ გავაკეთე, ახლა შენ თვითონ ვერ გავაკეთე. ორი, აკეთხარეს მოიჭე. მოიჭე დაკეთხარეს. იქე და ახლა დავდგა კარტონზე. კარტონის შეკვა და. ახერხეს დაიწყო, დაიწყო. ხო შემატყვე.
მიდი. არა, წამოდი. თან წრე, აი ეს. თან წრეც როარი, რა ვარ. წრეს დაუარი. კარგია, კარგია. წამოდი, დაუარი. რა ხდა ჟიური ძალიან ცუდ ხასიათზეა და ამიტომ უნდა დავიწყო გადაცემა.